ვიდეოების გადაღებაში გვეხმარება USA to Georgia, იარბაზი, იარაღის ბაზარი. გამარჯობათ მეგობრებო, განწერება კარგო. გამარჯობა. მოკლედ, პედაფათონმა დავითმა ვიარეთ და თქვენი თხოვნით, ანუ ვიდეო რო დავდეთ ბერიას აშენებულ სახელმწიფო რეზიდენციაში, სამთავრობო რეზიდენციაში შიგნით დაგათვალებით მეთქი, ბატონი გოგა ისევ აქ მოვედით. მოგესალმები ბატონო ზურაბ, ბატონო დავით, პატრიცემულებო, მოგესალმებით. მოკლედ მოვედით და შიგნით დაგათვალიერები და რაღაცეები. ხო შეგპირდით, რომ 100 კომენტარზე მეტი თუ იქნება დაგათვალიერები. 300 კომენტარი იყო. გაგიმარჯოთ ღმერთო. ასე რომ ხალხს აინტერესებს. კი ბატონო. წამოაბა. კი ბატონო. რა არის, როგორ არის? მოკლედ ბერიამ ეს ააშენა 30-იანების დასაწყისში 1931 წელს 1931 წელს დაიწყო ამისი მშენებლობა და დამთავრდა 1934 წელს. სტახანოურად, სწრაფად ესურა. სწრაფად, როგორც მაშინავ თქვი, სპეციალური ადგილი იყო შერჩეული ამისათვის, რომ აქ უნდა ყოფილიყო სადაჩე დასასვენებელი სამთავრობო რეზიდენცია. ორი ლოკაცია იყო შერჩეული საქართველოში. პირველი ლოკაცია იყო კრწანისი, ესა და მეორე იყო აფხაზეთში, ეშერაში რა. მაშინ ბერია არის საქართველოს ცენტრალური კომიტეტის თავმჯდომარე. კი ბატონო. ცეკას მდივანი, ასე რომ ვთქვა. ცენტრალური კომიტეტის მდივანია. სახლი კონსტრუქციულად და არქიტექტურულად აგებულია საბჭოთა კავშირის შაბლონურ სტილზე. ანუ როგორც იყენებდნენ ისინი არქიტექტურას დაჩებისთვის, სამთავრობო რეზიდენციებისთვის. რაღაცა ქართული ელემენტები აქვს. ქართული ელემენტები სპეციალურად ჩაართვევინა სხვათა შორის ქართული ელემენტები და მოთხოვნა იყო, რომ ქართული ელემენტებით ყოფილიყო რა. კედლები არის ძალიან მყარი. თითქმის ისეთი კედლები და ისეთი კონსტრუქციული მასალით არის, რაღაცა რომ დაჭირდეს ადამიანს. მობრძანდით? ეს არის მისაღები ჰოლი, სადაც ორიგინალი არის კარებები, ორიგინალი არის მარმარილო დაბლა იატაკი. მაინც მე რა მინდა თქვენ. არა ბერია შემდეგ იყო მე ჟავონაძე. კი ბატონო. მე ედუარდ შევარდნაძე. კი ბატონო. რამდენი ხანი იყო? ედუარდ შევარდნაძე აქ იღებდა უკვე ედუარდ შევარდნაძის დროს 2001 წლიდან ეს გახდა უკვე ეს შენობა, აი პირადად ეს შენობა იყო VIP პიროვნებების დასარჩენი მოსასვენებელი ადგილი. ანუ სტუმარი რო ჩამოუვიდოდათ, აქ ძალიან ბევრი სტუმრები იყვნენ, მაგალითად იყო რომის პაპი. მობრძანდით აქეთკენ? აგერ სურათი არის გადაღებული ამ ხოლში, აი ეს მაგიდა, არის ის მაგიდა, რომელზედაც აი სურათიც არის. აქეთკენ რომის პაპის მასპინძლობდა. აჰა. რომელ სკამზე იჯდა რომის პაპი? აგერ აი სკამები, რომელიც არის, აი ამ სკამებზე იჯდა, იმიტომ არის აი ეს შემოღობილი, რომ ესენი ორიგინალი ვიღაცამ თავისი ხო, კი ბატონო. არა, მაგხარეს შევარდნაძე იჯდა. აქეთ ამ ხარეს დაჭექი ბატონო დავით. მითი დაჭექი, მალაგე უნდა. არა უშავს კაცო, სკამია და სკამია. ხო, ნუ ეგ იყო. ეხლა ეს არის ჰოლი. ეს არის ჰოლში. აი ეს მოზაიკა არის ბატონ ზურაბ წერეთლის ნამუშევარი, სპეციალურად შემდგომში შევარდნაძის დროს არის ხელით ნამუშევარი. და წერეთლის გაკეთებული არის ეს მოზაიკა შუშეთი ვენეციური შუშა არის სპეციალურია ხო და გამჭვირვალე არის და ძალიან ისეთი ხარისხიანად არის რა გაკეთებული და მყარად რა. ზურაბ წერეთელი იყო მილიონერი კომუნისტების დროს ოფიციალური, ანუ ოფიციალურად ნიჭით არ დაჩაგდეს კაცი. არა, თან ისეთი ის არის რომ ეფექტური არის და ძალიან და თან შემორჩენილი არის ორიგინალი ვერსია ამისი. ხო, სკამის ქვეშ.
ევრიკაცა დიდი პანორამული სინია, აქ რა ხდება? ხო, ამ ოთახში ახლა, ამ ოთახში რა ხდება? ეს ოთახი იყო, ეს სივრცე იყო უფრო სწორედ განკუთვნილი პირადი დაცვისათვის რა. აქ იყო სამი ოთახი არის, სადაც დაცვა იყო მოსასვენებელი ოთახი დაცვისათვის და ასევე იყო მომსახურე პერსონალი დაცვა საჭმლის მიმტანი დამლაგებელი ეს იყო სულთა სამეურნეო ოთახებად ითვლებოდა დღესდღეობით ჩვეულებრივი ოფისები არის ჩვეულებრივი ოთახი არის სადაც სამუშაო გარემო არის ჩვეულებრივი საოფისე ისეთი ჩვეულებრივი საოფისე გარემო არის არაჩვეულებრივ შენობაში ხო ეს ამა ტუალეტი ხონდათ გამოთვლის კი აი ეს იყო აი ეს კარები არის ტუალეტი და აქედან არის მერე სარდაფში ჩასასვლელი რომელშიც შემდგომში ჩავალ და განახვევთ დაბლა ღვინის მარანი აქვთ და საბილიარდო არის ყოფილი და მოსასვენებელი ოთახი ჰქონდათ ერთი ამ ჰოლიდან რო შემოხვიდოდით არის მეორე ჰოლი სადაც იმართებოდა ოფიციალური სადილები და ბანკეტები ანუ ეს მარგარიტა ტეჩერი რო იყო ყოველ კი ბატონო აი მარგარიტა ტეჩერი პირობითად მობრძანდით პრემიერ-მინისტრი იყო კარგად იყო ჰა მარგარიტი იყო ხალი იყო კი აი ეს არის პოლობის ლედის ეძახს აი ესე იყო აქ მაგიდები იდგა ადრე და სადილები ბუხარი აგერ ეს ცნობილი ბუხარი აი ეს მარგარიტა ტეჩერთან ჩვენ პრეზიდენტს შევარდნაძეს აქვს გადაღებული სურათი ამ ბუხართან არის ეს გადაღებული რა თვალით უყურებს ხო ეს უნდა ვარ ხო რა თვალით უყურებს მარგარიტა ტეჩერს ნახე რა კი ხო და ორი აღარ არის ეგზამართას წავიდნენ ამ ქვეყნიდან მაგრამ თუ გზა უკუმარს მინდა გაიგე მაგრამ ნუ ჩვენ ჯერჯერობით აკავავთ ხო ეს ოთახი ძირითადად იყო სადილებისათვის ოფიცია ვახშმებისათვის აქ ვახშმობდნენ და ლაუნჯის ოთახებია მაღლა მეორე სართულზე რომელსაც დაგათვალიერებინებთ როცა ავალთ გეტყვით იმ კარებებში არის სამზარეულო საჭმელი საიდანაც შემოქონდათ საჭმელი არის უბრალოდ სამზარეულო არის და მორჩა მეტი არაფერი საჭმელი იქიდან შემოქონდათ მეორე ოთახიც იგივე არის ერთი ის არის უბრალოდ ორი კარები არის სამზარეულოს დათვალებას აზრი არა არა ხო სამზარეულო ჩვეულებრივი ფეჩები და ჩვეულებრივი მაცივრები არის ხო აი ხო ესაც შემდგომში აი ეს ვიტრაჟი რო გაკეთდა ბატონ ზურაბ წერეთელმა ესენი თვითონ შიგნით ჩასვა თვითონ ეს კარებები არის ორიგინალი მაშინ როცა ბერიამ ააშენა იქიდან და მე ეს ბერიას დროინდელი სკამის კარი ამოიჭრა და ის ხო არა სხვა ორნამენტები ჰქონდა და მე ჩასვეს ეთყობა დაზიანდა თუ რაღაც ხო იმისგან აი და ჩასვეს ეს ორნამენტები რა მაგარია ეს ჰელმუტ კოლია კი ბატონო აჰა ესენი ყველანი აბსოლუტურად აგერ აი ვერანდა არის გადაღებული ყველა აბსოლუტურად აქ არის დარჩენილი აქ არის ანუ აქ იყო მეორე შენობა არის მაღლა ცოტა მაღლა ეხლა არ ვარგა ის შენობა იყო სასტუმრო ანუ თანხლები პირები იქითკენ რჩებოდნენ ვიზიტორებისთვის ამ პრეზიდენტის ან ვიღაცა რო ჩამოდიოდა ხოლო დანარჩენები ანუ VIP პერსონები აქეთკენ რჩებოდნენ აჰა ამ შენობაში შევარდნაძეს არ უცხოვრია ღამეებს რამე აქ არათენებდა ღამეებს არათენებდა აქეთკენ არც მუშაობდა მუშაობდა კი მუშაობდა დაგათვალიერებინებთ ეხლა სამუშაო ოთახსაც მაღლა აქ არის ზემოთ არის მეორე სართული ანუ ეს არის მეორე სართული ეს არის მეორე სართული უკვე ძირითადად მეორე სართულზე იყო სამუშაო გარემო ანუ ლაუნჯებს რო ვეძახით პირადი საუბრები პირადი შეხვედრები დგებოდა აი იმ წინა ოთახში აჰა ეს ჰოლი არის ხო ეს არის ჰოლი ჩვეულებრივი აქეთკენ აგერ ამბუხრებთან არის გადაღებული ო აგი ალიევი კი ბატონო ეს ვიღა ჰოლი არა ორი ბორჯომი ულაგიათ წვანე ბუხა კი ბატონო აი ეს ავეჯით შევარდნაძის დროინდელი არის აჰა ხოლო აი ეს
აი ეს მეორე ავეჯი, აი ეს რომელიც არის, ეს არის ორიგინალი რა, მაშინდელი. ბერიას დროინდელი არა, უფრო დაახლოებით 50-იანების რა. ესო. კი. ეგეთი. ბერია უკვე დახვრეტილი იყო მაგ დროს. ბერია უკვე დახვრეტილი იყო. ოპა, ეს მაგარი, მშვენიერი. კი, აი აქ ხდებოდა, ანუ ლაუნჯის ვარიანტი არის, აქ ხდებოდა ყველა შეხვედრა აბსოლუტურად. თვითონ ავეჯი ორიგინალიო არ შემოგრჩა, მაგრამ სპეციალურად იტალიაში არის დამზადებული ეს ავეჯი. ორიგინალი ვერსიები ავიღეთ, როგორი ავეჯი ქონდა ბერიას თვითონ და სპეციალური შეკვეთით დავამზადებინეთ იტალიაში ეს. და ანუ ორიგინალის ზუსტი ვერსია არის, ასლი არის. ეს ისრაელის პრემიერ-მინისტრია, ეს რომის პაპია ამ ოთახში. კი ბატონო. ეს სულძაღლი რუსია ვიღაცა. ხო, ივანოვი, ხო. ის ვინა, რეიგანია? არა, რეიგანი არ ყოფილა. არა და რეიგანია. რეიგანი. რეიგანი არის. ამერიკის პრეზიდენტი. ეს არის ბრეჟნევი, საბჭოთა კავშირის ბოლო თავდაცვის მინისტრი. იაზოვი. მე რო ჯარში ვიყავი, იაზოვის ბრძანებით გამიწეს. აქეთკენ იმას აქენი ჩემოვანო. აქეთკენ არის მამა ბუში. კი ბატონო. ის არ არის? არძიმბა. აქ იყო არძიმბა? კი, საქართველოში გახსოვს ჩამოსული რო იყო არძიმბა, მაშინ თბილისში რო ქონდა ვიზიტი რო ქონდა თბილისში. აი მაშინ აქ იყო. პრიმაკოვი არის, კი ბატონო და არძიმბა. მთელი ეს ყოფილა. ნუ აქ ხდებოდა მაშინდელი პოლიტიკური დუღილი რაც აქ ხდებოდა ყველაფერი, რაც იმ პერიოდში, საბჭოთა პერიოდში წყდებოდა ბევრი რაღაცა თვითონ. კავშირში და მე იყო საქართველოში. კი, მე საქართველოში, კი. ამ ოთახში ხდებოდა. აი ამ ოთახში ხდებოდა, კი ბატონო. ეს აქეთკენ არის. ზემოდან ახალ არის გაკეთებული. იცი რა მინდა თქვა რომ ყვირალა არ არის. აი რუსეთში ოქროთი და რაღაცა ერთი რაც იყო რომ აქ ავსტრო-ვენგრიული მაშინ ბუხრები ქონდათ გაკეთებული იმ დროს, სპეციალურად ჩამოიყვანეს ხელოსნები, ორი ბუხარი არის აქ ეგეთი, რომელიც ქვანახშირზე იყო და ქვანახშირის სისტემით დაბლიდან თბებოდა რა, მთლიანი შენობა. ხო, ბერია დროს ეგ არ იქნებოდა რა კი. დენი და რაღაცა. ხო, ეხლა უბრალოდ დეკორაცია არის. მაგრამ მოქმედებდა მაშინ რა კომპიუტერში შევაკეთო მომენტ კიდეც იმუშავებს რა მოიტოდა რომ არც არაფერი უბრალოდ ეხლა მე ტექნოლოგია იმას აქნა და ეხლა უკვე ცენტრალური გათბობა და საქვაბეები და ასე შემდეგ სხვანაირად აქ არის სველი წერტილები ამ ეხლა აქეთკენ არის კლიმტის კოცნა ხო, ეს არის ახალი გაკეთებული არის, როგორც წინა ვიდეოში აღვნიშნე, აქ ტარდება ბანკეტები, ღონისძიებები, დაბადების დღეები და მაგისთვის გადაკეთებული არის ეს სველწერტილებად ქალების, კაცების, იმიტომ რომ დიდი ღონისძიებები ტარდება აქ. ანუ ეხლა ეს კერძო საკუთრებაშია და შეგვიძლია თქვა ვიღაცა მისი ქირაოს ეს ჩვეულებრივად იქირაოს ქორწილებისთვის, ბანკეტებისთვის, აგერ წამობრძანდით აქეთკენ არის ვერანდა, სადაც ეგეთი ღონისძიებები, აგერ წინა კვირას აქ ქონდა ღონისძიება. და ეს პულტებზე ეს ვერანდა იყო ღია. ანუ აი იმ შენობაში ხდებოდა თუ აქ გამოვხედოდი უკვე აქ იყო ვერანდაზე იყო ესა. უბრალოდ მე დროთა განმავლობაში შევმინეთ ეს ვერანდა რომ არ დაზიანებულიყო და ნუ საბანკეტო სივრცე არის, წინა კვირასაც ხორცელი ქონდა და ღონისძიებები ქონდა, აქ ჩვეულებრივად ქირაობენ დაბადების დღეები, ქორწილები, რა ვიცი, აი ესეთი ერთი 120 კაცი კი ეტევა აქ. სტალინით ყოფილა. როგორც ამბობენ, ორჯერ არის ნამყოფი. როგორც ამბობენ. ნუ საქართველოში რაც ექცეკას დივანი გახდა მგონის ორჯერ იყო, ალბათ ორივეჯერ იყო რა. ხო, იმიტომ რომ მაშინ მარტო ეს იყო, ხო, ეს ხო თბილისის გარეუბანი ითვლებოდა მაშინ და
აქ სხვანაირად იყო ყველაფერი მოწყობილი და როგორც ამბობენ ორჯერ არის აქ ნამყოფი. ვინ შემოასრულებდა რა ზამო პარტიული ბოსები და ხო, არა, რას ამბობ. და რაღაცა. აქ ისე იყო თვითონ დაცვა და უსაფრთხოება, რომ აქეთკენ აგერ წარმოიდგინეთ ამ ვერანდიდან დღესაც რა, მაშინ რა იქნებოდა და დღესაც მთელი თბილისი ჩანს რა. ესე რომ ღამე რომ ჩამოვუშვებთ ხოლმე ამ შუშებს და ისა ღონისძიებებზე და იმაზე, ანუ მთელი თბილისი ჩანს ისეთი თანსიგრილი არის, 4 ქედი ჩამოდის და აქ ყოველთვის გრილა 3 გრადუსი არის თითქმის ტემპერატურის ცვალებადობა ქალაქსა. მაგალითად აღმაშენებლის გამზირსა და ამის შორის არის 3 გრადუსი და ამ ქედებიდან ხდება თბილისის განიავება რა, ტაბახმელაში, ინდისი და რომ აქ არის ყოველთვის სუფთა ჰაერი რა და ტემპერატურაც როგორც ზამთარში, ისე ზაფხულში არის საერთოდ სხვადასხვა რა ქალაქთან. აი ეს ბაღიც ისეა მოწყობილი რაღაცა სოხუმის კი, ეს სპეციალურად ბევრი კულტურა აქ, ხეების კულტურა ბერიას დროს არის დარგული და სპეციალური სხვადასხვა ჯიშის დიდი ნაძვები არის რა, ჩამოტანილი არის ძირითადად დასავლეთ საქართველოსდან რა. ვერცხლისფერი კედარია, თუ რაღაც ნაძვია, ქვემოთ ბამბუკის ტყე არის. ბამბუკის ტყე არის, პალმები არის და ძალიან ისეთი ადგილი არის რა, საინტერესო. იცი გუსტავ კლინტი ვინ იყო და აქაც ახლა აქ ანუ ძირითადად ეს შენობა დღეს არის ფუნქცია ამისი არის სუფთა გაქირავება ბანკეტებზე, ღონისძიებებზე. მაგრამ მეპატრონე ამას ინახავთ. არა, ვინახავთ ძალიან ულით. ანუ თვითონ მეპატრონის ინტერესიც არის, რომ არაფერი არ შეიცვალოს აბსოლუტურად და კონდეს ის პირველადი სახე, რაც ქონდა ამ შენობას. და აი ჩვენი ისტორია ხა, სუდი იყო თუ კაი იყო თუ ოკუპაცია იყო. კი, ნუ რა მნიშვნელობაა ჩვენი ისტორია. კი, ჩვენი ისტორია და ამ ისტორიას კიდევ ვერსად ვერ გავექცევით. აი გიჟდა ბრეჟნევიო, არა რაღაცა. კი, აი სურათს განახვევთ, აი ეს კუთხე დაიმახსოვრეთ და ეხლა სურათს განახვევთ. ბრეჟნევი იყო უმაღლესი საბჭოს მდივანი ბატონო დავით. ყველაზე ბევრი მედლები ჰქონდა კომუნისტო ყველა დიდი ხანი იყო. კომუნისტური იმპერიის ის იყო, რა ქვია, და მედალჭამია იყო. აგერ აი ეს ყარდა მედლები. რომელიღა სად არის იქითკენ სურათი იყო. გარე შემოსასვლელში. შემოსასვლელში არის დაბლა, საიდანაც აი აქეთკენ არის ბალკონი, აივანი, ანუ ამ წარმოგიდგენიათ აქ რო ბერია დადიოდა. აჰა. უკვე ეზოში გადმოიხედა. აქეთკენ ეზოში გადმოსახედი არის. ეს ფანჩატურები რაღაცები იყო? ხო, ფანჩატური, აი ეს ფანჩატური იყო. მერე ბასეინი, აი ეს არის, მერე აუზი არის, მერე გაკეთებული. აი ეს ამასთან ერთად ეტყობა კიდევ. ხო, ერთი სტილით არის რა გაკეთებული რა. აქედან შეგლები ტუფის ქვით არის საერთოდ მოშენებული. აი ესენიც, აი ეს ჭაღებიც არის ორიგინალი. ეს ორიგინალი ქართული ორნამენტები. აზრებზე როა ხოლმე. კი. მაგ უღმერთოებს რატო აქვს? მაგრამ ალბათ რაღაცა ცოტა წამბათ რა. შეიძლება ეხლა ადამიანს ხელსაბოლებდნენ და ეს აზრებზე რო არის ზუსტად ეგ ორნამენტებია რა. ტოფი ძალიან ლამაზია. არა, ძალიან ლამაზი და ძალიან ხარისხიანი სხვათა შორის რა. ანუ აქეთკენ არის მეორე ოთახები. უშველებელი და დიდი შენობა არ არის. აქეთკენ არის მეორე ოთახი. ანუ პირად ოთახებად, sadაც ჩუმი საუბარი თუ უნდათ კიდე რომ უფრო გამხლებ ტიპებს რო არ გაეგოთ ან რაღაც, აი ეს მეორე ოთახი არის, ერთ-ერთი ოთახი არის. აქეთკენ არის მეორე პატარა ოთახი და აი ამ ოთახში ეს ოთახი იყო სამუშაო ოთახი შევარდნაძის ამ შენობაში. აი ეს ოთახი. აი ეს კამებიც არის ორიგინალი, მაშინდელი, ძალიან ორიგინალი. შევარდნაძის დროინდელი თუ ბერიას დროინდელი? არა, ბერიას დროინდელი არის, ესა ძალიან ისა და რესტავრაციაა გაკეთებული. აგერ ფოტოებშიც აჩანს იქითკენ. ეს ვინ არის ვერძელოსი? თევზაძია? დიახ. თევზაძია. თევზაძე ვიცანი და იქით არ ვიცი, ამერიკელი. აი ბუხრებზეც რო ამბობდი, წეღარო გელაპარაკებოდით, აი ეს ბუხრები. ორი ბუხარი დგას? ორი ბუხარი დგას აქაც.
ეთყობა საძინებელი კარგად უნდა გამთბარიყო. ხო და კერამიკულია, ხო. ხო, ავსტრო-უნგრული ორნამენტებით არის, იქიდან აყავთ ჩამოყვანილი ესენი და მე არის რესტავრაცია არის ერთხელ გაკეთებული ამაზე. თვითონ მე პატრონემ გააკეთებინა, იმიტომ რომ ცვიოდა და ზიანდებოდა და უკვე ო, ეხლა რამდენი წლისა? ხო, რა ძალიან ისა თითქმის 100 წლის არის, თითქმის 100 წლის. ანუ აქ იყო უკვე ძალიან ისეთი ხელის მოწერები ხდებოდა, საუბრები შეგვიძლია. საუბრები, ხელის მოწერები, შეხვედრები, აგერ აი იქითკენაც სურათებშიც ჩანს. თვითონ და თუ რაღაცა უნდოდა და რომ ცალკე დალაპარაკებოდნენ ვიღაცას, ეს ორი პატარა ოთახიც იყო რა, აქეთკენ რა. ანუ თვითონ შენობა როგორც აი მდიდრული და რაღაცა ძალიან აი ესეთი არ არის. ხო, და რაღაცა ხო, მაგრამ იმ წლებში და იმისთვის ძალიან მდიდრულად იყო რა. ხო, მაგრამ ეს ქართული მას ახასიათებს, აი, ხო შედიხა და გადაპროიარებული ოქრო და რაღაცა არა, ეგეთი არ იყო. თავშეკავებული, აი, რავი. ჩვეულებრივად თვითონ როგორც ამბობენ, თვითონ შევარდნაძესაც არ უყვარდა ძალიან პომპეზური შენობები და ოთახები, როგორც ნუ გადმოცემით. ხო, რაღაც ეგ ამის მართლა არ უყვარდა იმ კაცს და ანუ არ იმას აშვებოდა მდიდრული ნახატებითა და რაღაცეებით არ არის რა გაჯერებული. აქედან არის ყوارსად გასასვლელი აქ ხარ. ხო, აქედან არის ყوارსად გასასვლელი, რომ იზოლირებული ყოფილიყო რა. აი შეწყნარდი ლაპარაკებით ორი პატარა. ხო, ხო, აი აქეთკენ თუ ცალკე ამაღლა არის აქეთკენ უბრალოდ სხვენში, სხვენი არაფერი არ არის, არც ოთახი არ არის, ჩვეულებრივი სხვენი არის, კრამიტით გადახურული არის. ანუ ეგ უკვე რემონტი და რაღაცა თუ უნდათ, ალბათ სხვენში აქედან ადიოდნენ, ხო? ხო, თუ რაღაცა უნდათ, იმიტომ რომ ეხლა გათბობის მილები გადის მაღლა და მაღლიდან ჭერიც ათბებოდა რა. ეს ჭაღი ბერიას დროინდელი არ არის, მაგრამ 50-იანებში არის გამოშვებული რა. არ ვიცი სიმართლე გითხრა ვის მიერ არის, მაგრამ საბჭოთა კავშირის არ არის ნამდვილად. ეს გონია რომ შენობა შენია რა. არა, ჩემი არ არის, მე ჩვეულებრივად მუშაობ. ნეტა ჩემი იყოს, არა, მართლა არ არის ჩემი. ნეტა ჩემი იყოს. რა დღეში ყოფილა, ნახე ხელში რა ჩაუგდიო. არა. ეს ის არის ორიგინალური. ესაც ორიგინალი არის, ეს მოაჯირები. ეს ბერიას დროინდელი. ხო, კი, ორიგინალები არის. ნუ რაღაცნაირი რა. ხო, აი ეთყობა საბჭოთა კავშირის დროს სხვანაირი გემოვნება ჰქონდათ. ნუ, ეხლა მაშინ. ხო, მაშინდელი არა შენობა, მაგრამ ნამდვილად ჩემი არ არის. შენ უბრალოდ აქ არა, მე აქ ვარ ეხლა მუშაობ, ეს შენობა ჩვენი არის შპს ბაზელი და მუშაობ, მე აქ ტექნიკური დირექტორი ვარ, ჩვეულებრივად მენეჯერის მოვალეობას ვასრულებ თან და აქ ვარ უბრალოდ უყურებ ამ ქონებას, ინფრასტრუქტურას და ასე შემდეგ. ეხლა ბატონო ზურაბ, ჩავიდეთ დაბლა. შევარდნაძის სული ხوار გინახია შენ. არა, შემთხვევით არ მინახია. რამე ყნესები და კაკუნები ხوار? არა. წამობა სარდაფში ჩავიდეთ. წითელი მარმარილოს კიბეები არის. ხო. კედლებზე მარმარილო. აქ ავიდა. თუ აქ მინუსი ნახავდნენ. ნახე როგორი სიგრილი არის. სხვანაირი ის გახდა რა, მესიამონა. უბრალოდ ეხლა დაბლითა მხარე არის. აი ესეთი ხით არის გაკეთებული. აქ არის ხით გაკეთებული ჩვეულებრივად. აქეთკენ ოთახში არის აი აქ იყო ბუხარი და აქ ტაბლას კამები იდო. აქაც ესე იგი პორსა ჭამდნენ? ხო, აი ჩვეულებრივად, აი ესაც ორიგინალი არის. აქ შუაში ედოთ, ეს ბუხარი ინთება დღესაც მუშაობს. და აქ ჩვეულებრივად პურსა ჭამდნენ რა. აქ ღვინის სტელაჟები ჰქონდათ. თუ ვიღაცას დაპატიჟებდნენ, ქართულ ვარიანტში, სულთა ქართული ისა კუთხე ჰქონდათ მოწყობილი აქეთკენ რა. შეიძლება თაროზე რაღაცები ელაგა კიდეა ესა. კი. ეს ბერიას დროს არის გაკეთებული? კი, ბერიას დროს არის გაკეთებული. ნუ ეხლა ეგ სოფელში დაბადებული გაზილი იყო და არა, ეხლა ბერიას ძალიან ბევრი, აი შენობასაც ხო დააკვირდი, რომ ძალიან ბევრი ორნამენტები, ქართული ორნამენტები ჰქონდა ჩაქსოვილი რა ამ შენობაში, აი ყველა ხეზე და იმაზე ზოგან ჯვრები არის, ზოგან ვაზი არის გამოსახული და ასე შემდეგ. ო რაღაცა ვინა? ერია ქართველია კი. კი, დავით, ქართველი არის. ანუ როგორც თქვა, ჩვენ ავთო რუსული წარმოშობის, ქართული წარმოშობის რუსები. სული შეაკლეს რუსეთის იმპერიის ეხლა
აქედან არის საიდუმლო ასასვლელი, ოპა. რომელიც არის მაღლა მეორე სართულზე ეგრევე ვერანდაზე ადის. რამე რომ მომხდარიყო, აი აქედან ჩამოვყავდა და აი იქიდან არის გარეთა გასასვლელი კიდე შენობის. բայց აქ როგორ დამოხდი? აქედან დამოხდი. აი აქედან აი ესე, აი ეგრე იმას აქენი წადი და აი ეს არის რომ მეორე სართულზე ადის ეს გზა, იმ ვერანდაზე წეღან რო ვიყავით და თუ რაღაცა მოხდებოდა, ჩამოვიდოდა და აი აქედან არის გარეთ, შენობის გარეთ გადიხარ ამ კარებიდან. მოდი იქიდან მოდი მომორე. მაიცა. აქედან კიდე გასასვლელებია რაღაცა. ანუ აქ თან რაღაცა სტრატეგიული ის იყო. კი. ნახე, აი ეს კიბეები რომელიც არის ბატონო ზურაბ. აი აქედან ჩამოდიოდი, ადიხარ მან მაღლა ვერანდაზე, რომ რაღაცა თუ მესამე სართულზე ადის, აი ეს ხის კიბეები, ჩამოდიოდი და რომ შენობა რო დაეტოვებინა, აქედან გარეთ გადიხარ შენობიდან. ეს უკვე ვსიო კედელი. ხო, ეს უკვე კედელია, გარეთა შენობის კედელია და გარეთ გადიხარ გვერდით ამ მხრიდან რა. თუ რაღაცა მოხდებოდა, რომ გაერიდებინათ, ან საფრთხეთ რაღაცა იქნებოდა, რომ გაერიდებინათ ეს. ამას თავისი ბუნკერი არა აქ შენობას. ომის შემთხვევაში. არა, ისი არის აშენებული შენობა, რომ 10 ბალიან მიწისძვრას უძლებს ოფიციალურად. უკვე ბუნკერში ვართ რა. კი, უკვე ბუნკერში ვართ რა, ეხლა აქ რა უნდა მომხდარიყო ისეთი. ამ შენობას არა აქვს ბუნკერი. აჰა. ტერიტორიაზე არის ბუნკერი თვითონ, მაგრამ როგორც შენობას ბუნკერი არა აქვს. აჰა, ну ფაქტიურად ჩავთვალოთ, რომ ეს არის ბუნკერი, იმიტომ რომ იმ სიღრმეზე ვარ. სიღრმეზე ხარ ეხლა ჩამოსული აქეთ. თან ეს ბიტონის კედლები, არმირებული ფოლადი და რაღაცეებია, ხო და? მაგრამ ამ შენობას აქვს გვირაბი კიდე რა. აი ახლა გვირაბსაც განახვევთ, უბრალოდ იქითკენ შუქი არ არის და ბატონი ვანო მოგვინათებს. აჰა. მოგვიц გვირაბი რა ფუნქციას ასრულებს? გვირაბი ასრულებს ფუნქციას, არის ყოფილი სასადილო. ხო, არა, მიწის ქვეშ არა. ეხლა ვარ ჩვენ მიწის ლეველზე, ანუ მიწის დონეზე ვართ რა. ეს დახლი ის არის რა ფია. აქეთკენ ქვაბები და რაღაცეები არის. აქეთან ხარეს ეს მერე ჩვენ გავარემონტეთ ეს ანუ გვირაბი არის. სინესე იზრობა. კი. ამ სიგზე რაღაცა. ხო. ანუ იქით ამხარე ეხლა უბრალოდ გასარემონტებელია, არის სასადილო შენობა. რომ მივიდეთ მაინც ეს. კი. არის გასარემონტებელი. ხო, გასარემონტებელია. უბრალოდ შენობის ქვეშ. უბრალოდ აქ იყო დიდი შენობის ქვეშ გავდივართ. ხო. შენობა ისი არის, რომ სასადილო, რომელსაც ეხლა განახვევთ, იქიდან გზა უდგება, მაგრამ ჩვენა ვართ შენობის დაბლა, ანუ შენობა არა სწორედ არ ადგას. ხო, მიწა დაქანებულია. მიწა დაქანებული არის, კი ბატონო. იქითკენ არის სასადილო, ოღონდ დიდი სასადილო იყო ის. იქა კეთდებოდა თუ დელეგაციები იყო, რომ სუნი არ შეეწუხებინათ და ამ გვირაბის საშუალებით ადიოდა მაღლა საჭმელი. ოღონდ დიდი იმისათვის, რა ქვია, დელეგაციებისათვის. ხო, ნუ თქვათ 50 როგორ? 50-70 ხო იყო მიღებები, ეხლა რომის პაპირო ჩამოვიდოდა პირობითად 100 კაცი ჩამოყვება. მოდიოდნენ. აქ იყო სასადილო, აი ეს. შენც პირველთავ, მე პირველთავ. მე პირველ. მე არა ვარ. შენ ვარ. აქ საქართველოს. აი ეს უბრალოდ, აი ეს იყო სასადილო. ახლა რემონტი მიდის. ხო, ეხლა რემონტი მიდის აქეთკენ. სასადილო და სამზარეულო და დახლები და სულ ყველაფერი აქეთკენ იყო და გარედან უდგებოდა მომსახურე პერსონალი რა. აჰა. ეს ძველი ჩანს, იმიტომ რომ ხო, აი ძველი, აი თვითონ ეს ხო, კაფელი. დანარჩენი ეხლა ნელ-ნელა ეხლა ვაკეთებთ, აი გვირაბს ვაკეთებთ, ვარემონტებთ, აქაც ვარემონტებთ ამეებს. აქ იყო დახლები, დამუშავების ოთახები და აქ ბევრი ხალხი მაცივრები, სამაცივრე და ასე შემდეგ და ძალიან ბევრი ხალხი მუშაობდა. ას კაცს რომ მოემსახუროს მაგდონეზე მიმტანები იქნებოდნენ ალბათ არა ვიცი. კი ბატონო. ეს არის ბოლოში გავედით. აქეთკენ არის სასადილოში, აი იმ კარებიდან გარედან შემოდიხარ, აი ამ პროდუქტები სადაც შემოქონდა და სადაც იმ იქითკენ არის, რომელიც არის ეს გვირაბი არის კიდე, რომელიც შემდეგ შენობას უკავშირდება, მაგრამ ეს გვირაბი დაზიანებული არის რა. ჩამონგრეულია, ადრე ჩამოინგრა დაახლოებით 10-15 წლის წინათ. ეგ ბერიას დროინდელი ბუკე ისინია. კი, ესენი სულ ყველაფერი ბერიას დროინდელი არის. თუ რამეა მიწის ქვეშაც ნელა დადიოდნენ. ხო, არა, იმიტომ რომ თან ისეთი თავშესაფარის ფუნქციასაც ასრულებდა რა ეს. ხო, ახლა აქაც შეგიძლია რამე რო იყოს ჩამოირბინო, თავი დაიცა, ჰა?
როგორ? ბუნკერში მგონია თავი. ბუნკერში კი არ გონია, ბუნკერში ვართ. ეხლა ყველა მიწისქვეშა გვირავი ჩათვალე რომ ბუნკერია რა. კი, რა თქმა უნდა. ამას რაღაცა გათვლები ექნებოდა ხანძრის შემთხვევაში როგორ დატოვა შენობა. კი, აქაც სქემები იყო. თავდასხმის შემთხვევაში სხვათა შორის ისე იყო გასაიდუმლოებული, ბევრი რაღაცა დაგჭირვებია. ეს რახან სამთავრობო რეზიდენცია იყო, აი ელექტროობა, ის არა, ელექტროგაყვანილობა, კანალიზაციის სისტემები არქივებშიც კი ვერ ხო არ არის, აი ფიზიკურად არ იყო რა და აი შემთხვევით თუ რაღაცას ვაწყდებოდით და აი ისე ვაკეთებდით რა. შემთხვევით ვაწყდებით, ანუ სქემები არ არსებობდა ისე. ხო, ვენტილაცია სადგადო კანალიზაცია, სადაც შეიძლება რომ მოწამლოა. ძალიან ბევრი ის დაგჭირდა, მაგრამ აი ფიზიკურად არ არსებობს რა ის. არა, მაგარია რა. ხოდა? ეს უბრალოდ ეს გვირაბი რომ იმას ავქენით გავაკეთეთ, ეს მივაკარით რომ სუფთად ყოფილიყო, რომ წყალი და რა. ეხლა ამას ვარემონტებთ აქ რა იქნება? არაფერი, ჩვეულებრივი სასადილოს ფუნქცია იქნება, გვინდა რომ აღვადგინოთ ისევ პირველადი სახე და ჩვეულებრივად სასადილო იყოს აქეთკენ რა. და ჩვეულებრივად რომ იმ ღონისძიებებზე ეხლა ის პატარა არის სასადილო წეგან, სადაც ვიყავით, მაღლა სადაც ღონისძიებები იმასაშება რა და აქედან ჩვეულებრივად ივლიანდა ჩვეულებრივად აიტანენ მომსახურებიან. შვენიერია, ანუ ძალიან საინტერესოა. მე მგონია რომ ეხლა ვინც გვიყურებს აი გამოდით ისე იმაში რა ქვია, გარემონტებულ ხო, ამაში გაკეთებული. ხო, ეხლა ეს ჩვეულებრივი აი ეს არის მოკლედ ეს სახლი ცნობილი როგორც ბერიას დაჩა სამთავრობო რეზიდენცია. ხო, სამთავრობო რეზიდენცია. ძალიან ბატონო დავით, ძალიან ბევრი ისტორიული რაღაცები მოხდა რა. აქ ძალიან ბევრი ისტორია. კი, ძალიან ბევრი ისტორიული ფაქტი მომხდა რა აქეთკენ. ძალიან ბევრი სტუმარი, საზოგადოებრივი მოღვაწე, ძალიან ბევრი ღონისძიებები გამართულა ამ სახლში. იმდროინდელი და უახლოეს ისტორიაში, სხვათა შორის სანამ ჩვენი პრეზიდენტის რეზიდენცია აშენდებოდა რამოდენიმე თვის განმავლობაში სააკაშვილიც ცხოვრობდა ამ სახლში. ცხოვრობდა ღამერჩებოდა? კი. მაგას ერთი ანეკდოტი მომაგონდა. კი, ვიცი, 20 ციხის წინ ცხოვრობდა, ეხლა თავის სახლით წინა ცხოვრობს. ისე გავიქო. ეგ იმიტომ რომ ცხოვრება არის წარმავალი და ადამიანები რომლებიც ძლევამოსილები იყვნენ, ზოგი სარდაფში დახვრიტეს, ზოგი ციხეში და ზოგი ასე შემდეგ რა. ანუ მე იმას ვიძახი რომ სანამ არიან იმ სათავეში, ხო, ცოტა უნდა ალბათ ხო, რავი. ისე მოიქცნენ რომ ეგრე არ დაამთავრონ რა. სამწუხაროდ ჩვენი ისტორიიდან გამომდინარე ბევრი ამთავრებს ძალიან ცუდად. კი, ან ვერათვლიან, რასაკეთებენ? ან არ ვიცი, რავი. გუშინ მინისტრები იყვნენ, ქვეყანას აზანზარებდნენ და ეხლა რა ვიცი, ბალანდას ელოდებიან კამერაში. შეიძლება ჩვენზე მაგრა იკვებებიან, მაგრამ მარტო ყვება ხო არ არის რა. მე უბრალოდ ჩვენ სამხედროები ვართ, ბატონო ზურაბ ყოფილი და ჩვენი მენტალიტეტი და ჩვენი გაგება სხვა არის და თუ ღმერთმა მოგცა საშუალება რომ შენ ქვეყანას ემსახურო და თან ისეთი თანამდებობიდან რომ სიკეთე გაუკეთო, სიკეთ მაგაზე დიდი ბედნიერება არაფერი არ არის რა. რომ შანსი მოგეცა, შანსი მოგეცა რომ შენ ადამიანებს, სხვა ადამიანებს დაეხმარო და სხვა ადამიანებთან ერთად სხვა შექმნა ისეთი ქვეყანა შეხვდა რომ სადაც რომ ქუჩაში რომ გაივლი რომ ხალხი ბედნიერი იყოს. აბა ქვეყანას რომ დაკლავდა ლამბორჯის იყიდი. აი მოსაკრავია რა. ნუ ჩვენ სამხედროები უფრო მტკივნეულად აღვიქვთ. ხო, კი. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რა. გაგვივითარდა სხვა გზნობები. გაგვივითარდა. ხო და ძალიან სამწუხარო არის რომ მეტი წილი ჩვენი მთავრობის წარმომადგენლები, ჩვენი სახელმწიფო მოღვაწეები ძალიან ცუდად ამთავრებენ რა. კი. ყოლია ძალიან კარგი საზოგადოებრივი მოღვაწეები, ძალიან ბევრი პატრიოტი, ბევრი გმირები და კიდე კარგი რომ ეგ ადამიანები უფრო ჭარბობენ. სულს ამ შენობაში რაცა ტრიალებს. სუნიც ხო იგივე არის, ხო? ხო, გარემოა, სვანერი, ხო. კი, მართლა გარემოა. აი მე იმაში ჩადიხარ, ამოდიხარ რაღაცა, რა ვიცი. ვინც ვიყურებს, მეგობრებო, რა ვიცი, თქვენი ის თქვით რა ქვია, აზრი დააფიქსირეთ, ვანო შუქილოვანტო ცუდი არ იქნება. თქვენი აზრი დააფიქსირეთ, რა ვიცი. რაც შეიძლება რომ დამეთვალიერებინა და რაც შეიძლება რომ
ძალიან დიდი მადლობა. არა, ვეცადე რომ მაყურებლების ყველაფერი ისე გადმომეცა, ვინ საბჭოთა კავშირში ხართ, დაბადებულები, ყველა მიხვდებით და ყველა გაიგებთ, შეიძლება ახალი თაობისთვის, ახალგაზრდებისთვის ცოტა გაუგებარი იყოს, უბრალოდ განა არასაინტერესო გაუგებარი. ჩემს ძალიან ადეკვატური მაყურებელი ყავს, ასე მე რომ ვიცი რომ ყველაზე კარგი მაყურებელი შენ აქვს, მაგრამ ცოტა ვართ, მაგრამ სამაგებად ცოტა და ხარისხიანი. კი. ცოტა საერთოდ ყოველთვის არის ხარისხიანი. კი ბატონო. ყოველთვის ხარისხად იმას საშუალო. მოკლედ მეგობრებო, რა ვიცი, თქვენი აზრი გამოხატეთ რა. მე ირანში რო წავალ, სულძაღლი შახაბასის იმასაც დაგათვალიერებ, რა ქვია. სადაც ის შახაბასი? ირანში. წავიდეთ. რა ვიცი, მთელი ირანი აქეთკენ არის და გამოვნაწილეთ. ისე გავიქუმრე. გავიდეთ გარე და ჩვენი სეფე სიტყვა ვთქვათ. ბატონო დავით. ოპა. ეხლა ის გეგოლეო ხედარ მოგეხსნა უგარეთ რომ გამოდიხარ. ხო, აი, სხვანაირი გრძნობა არის, მაინც შეგნით რო ხარ, უფრო აი პირადად გეუბნები, ამ სახში რო შემოვდივარ ხოლმე, თვითონ აურა ეთყობა რომ საბჭოთა კავშირში რო დავიბადეთ და ბევრიც რო გვინახია და ბევრიც რო წაგვიკითხია, ცოტა დამართ-რგუნებელის ვერ გეტყვი, მაგრამ უფრო რაღაცნაირი სხვანაირი გრძნობა არის რა. აღმატებულ განწყობაზე ხარ, რომ ვა ნახე სადა ვარ. ხო, კი. ეხლამისთვის არაფერი არა, აქ. ბატონ დავითისთვის არაფერი არა. საინტერესო იყო, შილო აქ ტირანებიც იყვნენ, ესეთებიც იყვნენ. კარგი ხალხიც იყო, კარგი ხალხიც მუშაობდა, ტირანებიც მუშაობდა. ძალიან სული ხალხიც იყო. მაგრამ ჩვენი ისტორიაა, რას ვიზავთ? ხო. ვერ გავიქცევთ, რეალობაში უნდა მივიღოთ. ამით გამოგემშვიდობეთ მეგობრებო, რა ვიცი, თქვენი აზრი დაწერეთ ამასთან დაკავშირებით. ჩვენ შევეცდებით რომ რაღაც ესეთი ვიდეოებიც გადავიღოთ. კარგად ბრძანდებოდეთ? კარგად ბრძანდებოდეთ. შემდეგ ვიდეომდე. იარბაზი იარაღის ბაზარი.